უფრო აქტივიზმა განაპირობა ისრაელის სულელებიერ არ აისახარსად მაგალითად აბორტის აკრძალვაზე მაგალითად რელიგიური ცნობების შეურაცხყოფის აკრძალვაზე და კრიმინალიზაციაზე დავამატებდი ცენზურის კანონის პროექტს გეთანხმებებს ალიტორად ასევე დავამატებდი იმას რომ ღირებულებების დონეზე იცვლება რაღაცები ადამიანებმა პასუხისმგებლობა აიღეს საკუთარ ქვეყანაზე, საკუთარ ცხოვრებაზე, სახელმწიფო მოწყობაზე და ხვდებიან რომ ვიღაც ზემოდან არ უნდა გკარნახობდეს წესებს, არამედ ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ისეთი ქვეყანა, როგორც ჩვენ გვინდა. ესეთი პეტიცია, რომელიც კონკრეტული შედეგით უნდა დასრულდეს, ანუ გარკვეულ რაოდენობას თუ მიაღწია ხელმომწერების რაოდენობამ, სახელმწიფო ვალდებულია, რომ ის გაითვალისწინოს, განიხილოს. მე მომწეს, რომ სავალდებულოა განხილვა პეტიციის. ამ პლატფორმას აუცილებლად გამოვიყენებთ ჩემი აზრით იმისთვის, რომ სექსუალური შევიწროების და ფემიციდის კანონი მოვითხოვოთ. მიუხედავად იმისა, რომ მაგათ აკრძალულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების დისკრიმინაცია, ჩვენ ხედავთ, რომ ის მათთვის გარემო მაინც არ არის ადაპტირებული, არ არის უნივერსალური დიზაინით მოწყობილი. მე მომეცა დავწერდი პეტიციას იმის შესახებ, რომ თავრობა ნებისმიერ შენობა ნაგებობის და აგრეთვე გზების და საზოგადოებრივი ტრანსპორტის უნივერსალური დიზაინით მოწყობის ვალდებულება აიღოს. მომწეს რომ ორ პეტიციაში ამდენ რაღაც გამოვასწორეთ ქვეყანაში.